Ian Times is presented sponsoria TAM Management. Საქართველოს სახელმწიფო პერსპექტივების ანალიზი ახალ გეოპოლიტიკურ რეალობაში. ქვეყნის სამომავლო რისკების განსჯა, გლობალური წესრიგის ტრანსფორმაცია, საშინაო და საგარეო პოლიტიკის გამოწვევები. ყოველ სამშაბათს მირიან მირიანაშვილის საავტორო გადაცემაში ახალი რეალობა. გამარჯობათ, მოგესალმებით. ტრადიციულად ჩვენი ყოველკვირეული გადაცემა, რიგით 22 გახლავთ. ჩავლენილი კვირის პოლიტიკური აქტუალობების მიმოხილვით. ახლა ანონსი ძალიან ბევრმა ადამიანმა ნახა, მაგრამ ანონსის საიდზე დადების შემდეგ ერთი ძალიან სერიოზული თემა დაემატა პოლიტიკურ აქტუალურ ხდომილებათა რიცხვს და იმის არ განჯის გარეშე, ვფიქრობ, იქნება არასრული კვირის პოლიტიკური რეალობების მიმოხილვა. მით უმეტეს, ეს ერთი კონკრეტული ფაქტი არ არის დროში, ასე ვთქვათ, მოწყვლადი, არამედ გარკვეული, საკმაოდ სერიოზული, მე ვიტყოდი, პროცესის ნაწილი გახლავთ. ამ სტუდიაში ჩვენ ეს პროცესი არაერთგზის გაგვისჩია ხოლმე. მნიშვნელოვანია ყველა თვალსაზრისით, ქვეყნისთვის პოლიტიკური რეპუტაციის კუთხით, ფინანსური თვალსაზრისითაც, მომავალი პოლიტიკური პერსპექტივების კუთხითაც და, ნუ, მოკლედ ყველანაირად, რა, და ამიტომ მნიშვნელოვანია ერთობდა იმდენად, რომ საერთოდ ამ საკითხით ვაპირებ დაწყებას. ეს არის უკრაინის პრეზიდენტის ზელენსკის ულტიმატუმი საქართველოს პრეზიდენტის ბედთან დაკავშირებით. ეხლა მე შორსავარ იმ აზრისგან, რომ ქართული პროპაგანდის პოლიტიკური შიგთავსი ჩამოგითვალოთ აქ, რომ ესე იგი, რასაც ეგ ქართული პროპაგანდა, რომ ასე ვთქვათ, ამუნათებს ზელენსკისთან მიმართებაში. ზრახვები უკრაინის ხელისუფლების, პირადად ზელენსკის სინამდვილეში კიდე უფრო მზაკვრულია და არა ისეთი პრიმიტიული, როგორც აქ პრეზენტირდებოდა ხოლმე უკრაინის ხელისუფლების პოლიტიკური როლი და გეგმები პირველ რიგში საქართველოსთან მიმართებაში. ესე იგი, რას უნდა დაუკავშიროთ მიშა სააკაშვილის ბედით დაინტერესება ზოგადად? ხო, ძალიან ისტორიულ წინამძღვრებში რომ არ წავიდეთ, იმიტომ რომ ეს თემა ჩვენ გაგრჩეული გვაქვს, თუმცა არა იმ კუთხით, რასაც ეხლა მოგახსენებთ რა, მაგრამ საწყისი ეტაპი გარჩეული გვაქვს. ნუ ეხლა ბავშვი უნდა იყო და უკიდურესად მიამიტი, რომ ის მიშა სააკაშვილის აქ არაჟნის კონტეინერით ვოიაჟი ჩათვალო მის პირად ინტერესად რა, ვიღაცას მისთვის ეს სერიოზულად რომ არ დაეძალებინა, ის ესეთი რაღაცის გაკეთებას ნამდვილად არ დაგეგმავდა, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ მისი დაავადება ფაქტობრივად ერთგვარად კლაუსტროფობიის მოცემულობასაც მოიცავს, რა, ის დახურულ სივრცეში ვერ ჩერდება, რა, და ეხლა მისთვის ხო წარმოგიდგენიათ, რა პრობლემა უნდა ყოფილიყო. გეგმა იყო ძალიან მარტივი და საკმაოდ ეფექტური, რა, განხორციელების შემთხვევაში შედეგიანით ძალიან. პრობლემა ის იყო, რომ კარზე მომდგარი ქონდა უკრაინელებს ომი, ეს ფაქტობრივად იცოდა ყველა, მიუხედავად ზელენსკის აქტიური დეკლამაციებისა, რომ ჩვენ ომის არ გჯერა და ეს მეგეუნებით 23 წლის დასაც 22 წლის დასაწყისზე საუბარი რა და 21 წლის შემოდგომაზე. მიუხედავად ამისა, ყველამ ყველაფერი კარგად იცოდა, ამერიკის დაზვერვის საკმაოდ ვერიფიცირებულ ინფორმაციაზე იჯდნენ და გადაწყვიტეს, რომ ომის არიდების ძალიან ბევრი ისეთი ვარიანტი მოსინჯეს რა, რომელიც კაპიტულაციას არ მოიაზრებდა ცხადია. და ერთ-ერთი ყველაზე ნაცადი რა, ასე ვთქვათ, აქ ქართველების ფაფხური არ იყო ეს, ჩვენ მუდამ რუსეთის აგრესიას ვიზიდავდით ხოლმე 30 წლის მანძილზე და საკმაოდ სერიოზული კეისი დავაგროვეთ აქ რუსეთთან ჭიდაობის და ამ კუთხით მიშა სააკაშვილმა ყველა საერთოდ რეკორდი მოხსნა და მათე ჩამაშე მოდის და რატომაც არა ხელახლა გესმით. ანუ ისინი არჩეთ შემთხვევაში არ იქნებოდნენ წაგებულები, თუ მიშა სააკაშვილი აქ რამენაირად ისის არ ჯეროდათ, მე დარწმუნებული ვარ, ხელისუფლებაში მოვიდოდა, ნუ შემდეგ რუსეთთან დაიწყებოდა კენწლაობა რა და
Problema მარტო Mișa Saakashvili-ის მიერ ვერ იქნებოდა მოგვარებული, მაგრამ საკმაოდ სერიოზული ინტერესანტები ყავდათ რუსეთში უკრაინიდან ჩახსნას და ისევ საქართველოს კეკეიში მობრუნებას რა. მიაჩნდათ რომ უკრაინის უკან შეიძლება ამერიკის დასაფრება იყოს, ჰქონდათ გარკვეული ოპერატიული ინფორმაციაც ამის შესახებ და ამიტომ თვლიდნენ და არც თუ როგორც გაირკვა uargumentot rom jobda isev sakartveloshi ak riskebi naklebia 2008-shi seriozulad tsin tsaitsies sakartvelos aso tvkat politikuri da samkhedro shesazleblobebis damtsroboshi da sheileboda ra is agresia romsas permanentuot uketavs rusuli sotsiumi rusetis qvela khelisuflebas da matchoris a putinsats gane mukhtat sakartvelos ინტერესანტების ჯგუფი იყო ძალიან დიდი. სამხედრო ელიტის ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც პუტინს აძალებდა საქართველოს, ამბობენ რომ ერთ-ერთი ბაირახტარი ამის იყო გერასიმოვი. იქ მთელი სამხედრო ელიტა იყო რა, ძველებიც, ახლებიც, ცალკე დეკლარაციაც გამოაქვეყნეს თუ გახსოვთ თქვენ გენერალებმა რა ამ აგრესიის წინათვეებში. Da, ucrainului кейსის ავტორებიც, მათ შორის კოზაკი ვიცე-პრემიერი იმ დროს, სურკოვიც, რომელიც პოლიტიკურ პროექტებს კურირებდა განდგომილ მხარეებში, ლუგანსკში, იმაში, მათ შორის აფხაზეთში და იმაში, იქვე ბესედაც, ამა თავის ინტერესიც ჰქონდა დიდი ფული გაღრნეს მანამდე წლების მანძილზე. ვითომდაც უკრაინული პოლიტიკური ელიტის გადმობირების და დავერბუკების ვარიანტში და ახლა ღია კონფრონტაციის გადასვლა და მათი ასე ვთქვათ кейსების გაცამტვერება არაფერში არ აწყობდათ, იმიტომ რომ მომენტალურად დადგინდებოდა რომ ეს ფული მაგარ ჯიბეში წავიდა და დიდი ნაწილი არანაირი დავერბუკების ასე ვთქვათ კონტექსში არ იქნა გაპლანგული და დახარჯული. Amitom interesantebi rom esegi es mushti mokneuli qopiliqo ara ukrainisken aramat sakartvelosken rusetis khelisuflebashi sakmaod mravlat iqo da ai ukrainuli klasteri es rusetan urtiertobashi sakmaod araerdzi shenishnuli tken marto men ismet gadamotsmebistvis uamrav tsqaros moganishnem tundats shvets mousminet aktivurobs sakmaod magali donidan ogun propagandistia ra amtlat bolomde nu endobit magaram faktologias ჭვიანი ადამიანი დაიჭერ საკმაოდ სერიოზულს აი უკრაინული კლასტერი იქ ერმაკი და მისი უკრაინის პრეზიდენტის აპარატის მთელი პირადი შემადგენლობა სამხედრო დაზვერვაც ბუდანოვის და ასე შემდეგ ASN-ის უყოლა ცდილობდნენ, ანუ რუსეთში წავდა უკრაინული ომის არ დაწყებას ინტერესები და უკრაინაში ზაც ცდილობდნენ აქეთ გადმოგდება სტრელკის რა და მიშა მოიაზრებოდა დამის ყველაზე უფრო კარგ ვარიანტად. ნებისმიერ შემთხვევაში იმათვის მიშას ხელისუფლებაში მოსვლა კი არ იყო საჭირო, კაცო. დასავლეთის მიერ მიზნი მიერ ვითომდაც საქართველოსი ანტირუსული არეულობის მოწყობა, რომელსაც მათი წარმოდგენით ნებისმიერ შემთხვევაში შედეგი ექნებოდა, იმიტომ რომ დაიჭერდნენ თუ არ დაიჭერდნენ მიშას, მიტინგებს მოაწყობდა თუ არ მოაწყობდა, ციხეში ექნებოდა თუ გარეთ, შედეგი არეულობის თვალსაზრისით, მათი წარმოდგენით მაინც უნდა დამდგარიყო და ამის იმედად იყვნენ. რა კი აი ეს არეულობა არ მოხდა და სიტუაცია განვითარდა ისე როგორც განვითარდა რა. ეხლა სიტუაცია შემდეგ მიადგა აი ესეთ რა გზაჯვარედინს რა რომელსაც ეხლაც არის რა ერთის მხრივ უკრაინულ რუსული სამხედრო კონფლიქტი მთელ რიგ შემთხვევებში საკმაოდ გაიწელა და ამის ინტერესანტები უკრაინაშიც არიან იმიტომ რომ მრავალ მილიარდიანი დახმარება მოდის და ამის ათვისებაში არუცა გაიძახიან რატო აძალებს რუსეთს უკრაინის მთავრობას დასავლეთი კონფლიქტი სტრაფად კონჩეტევას და იმას იმიტომ რომ ფეხს ითრევენ იმის გამო კი არა რომ რესურსები არ აქვს იმიტომ რომ უნდა რომ ბანკეტი გაგრძელდეს 150-დან 190 მილიარდამდე მიიღეს სამხედრო ეკონომიკური და ჰუმანიტარული და ასე შემდეგ დახმარება უამრავი კლასტერიდან, სახელმწიფოებიდან, კერძო პირებიდან, საერთაშორისო ორგანიზაციებიდან, უამრავი ფირმიდან და ასე შემდეგ. გესმით? და ამიტომ ესეთი მასშტაბის სამხედრო პოლიტიკური და ეკონომიკური და საფინანსო რესურსების ტრანსფერი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ არ ყოფილა.
გესმით, როდესაც საბჭოთა კავშირი კმაყოფაზე რო აიყვანა რა ამერიკის შეერთებულ შტატებმა. ამიტომ ჩვენ ამიტომ უნდა ბანკეტის გაგრძელება. გესმით და გარდა სხვა ყველაფრისა ბანკეტის გაგრძელებასთანაც ერთად მაქსიმალურად უნდა მიიღონ ეხლა ჩვენ იმ ორ მდგენელს ვადგებით რა რუსეთის გარდაცვის შედეგად მაქსიმალური რესურსი გაძარცვაში მოიაზრებად ის 380 მილიარდიანი ავუარი რომელიც დასავლეთმა რუსეთის იურიდიულ კერძო და სახელმწიფო სტრუქტურებს გაუყინათ და დაუყადაღა დასავლეთის გეოპოლიტიკურ სივრცეში 380 მილიარდზე საუბარი და კიდე არის რესურსი, როგორც ამბობენ, 120-დან 140 მილიარდამდე. ეს უკვე კერძო პირებს და სახელმწიფო სტრუქტურებს, რომლებსაც შეიძლება ჩამოერთვათ ეს ქონება სასამართლო გადაწყვეტილებებით. იქ ჯერ კიდევ ბევრი ქონება აქვს გაზპრომს და ასე შემდეგ მთელ იურიდიულ პირებს რუსეთისას. და მათ შორის სახელმწიფოსაც შეიძლება კულტურული ცენტრების და საელჩოების გარდა მიმდებარეთ რაც არის საკუთრების იმის დღის წესრიგში ჩამორთმევის დღის წესრიგში დადგეს გესმის. ანუ ჯამში შეიძლება ეს ყველაფერი რაც შეიძლება რომ ამოიღო რუსეთის ბიუჯეტს რო წდომამდე რა ეს არის 500. ეხლა აქ პრობლემა რა არის? მოიაზრებათ რომ პოტენციურად საქართველო შეიძლება ამაში ყავდეთ კონკურენტი გესმით. ამიტომ, იმიტომ რომ საქართველოს რუსეთთან დაპირისპირების 30-წლიანი кейსი აქვს, თუ ვინმე დაზარალდა რუსეთის აგრესიებით პირველ რიგში ჩვენ და უკრაინაზე არ ანაკლებად და შედეგის თვალსაზრისით ერთ სულ მოსახლეზე გადამრავლებული კუმულატიური შედეგით სავარაუდოდ უფრო მეტათაც გესმით? დაღუპულების და დევნილების რაოდენობა ერთ სულ მოსახლეზე რო გადაიანგარიშო სავარაუდოდ არანაკლები დაკარგული ტერიტორიები უკრაინას თუ 17% ჩვენ შეიძლება ითქვას რომ კიდე უფრო მეტი იმიტომ რომ ჩვენ დავკარგეთ თითქმის 9000 კვადრატული კილომეტრი აფხაზეთში და თითქმის 3500-მდე სამში რა ქვია შეხარჩემი ბატონი სამაჩაბლოში ანუ ჯამში ფაქტობრივად ჩვენ 13000 კვადრატული კილომეტრი დავკარგეთ რა. ეს თითქმის 15%-ია. არაფერ ჩვენ არც ერთ კომპონენტში უკრაინაზე ნაკლები ზარალი არ აგვაქვს და რაც მთელი ამ წლის განმავლობაში როცა უკრაინა დსთ-ში იყო, რუსეთის სამხედრო პოლიტიკური პრესის ქვეშ ვიყავით და ჩვენ განვითარებას აი ეს ასიმეტრიული კონფრონტაცია ამ წლების მანძილზე როგორ ნეგატიური შედეგის თვალით სახით დაედო ხო წარმოგიდგენიათ რა. ამიტომ ჩვენ წესით სერიოზულად პრეტენზიას უნდა ვაცხადებდეთ აი ამ იმაზე კონტრიბუციის მიღებაზე რომლის მე აქ რამდენიმე გადაცემის წინ მოგახსენეთ სერიოზული ჯგუფები ზიან და ანგარიშობენ ყველას ზარალს ჯამურ ზარალს გესმით? არა მარტო უკრაინისას მთელი რიგი დასავლური ფირმებისგან სადაც რომელმაც დასავლური რუსეთის ბაზარი დატოვეს ერთადერთი არ ვიღებთ ხმას ჩვენ. Ну, გასაგები ახლა ყოველ და ესეც გვიტრიალდება უკრაინელების რიტორიკაში დასავლეთთან საუბრისას, რა, სერიოზულ მოლაპარაკებების დროს, რომ რუსეთის ეშინია და რუსეთი უკრძალავს ამათ ქართველებს. ისინი საერთოდ აცხადებენ რუსეთის გავლენის სფეროში კი არავარ. ახლა მე საკმაოდ სერიოზული ანალიტიკური იმებიდან შემიძლია გითხრათ. სპიჩები, რომელსაც უკრაინის ხელისუფლება ავითარებს დასავლეთ პარტნიორებთან ჩვენ შესახებ, მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ უბრალოდ რუსეთი პირდაპირ გმართავს და საქართველოს ხელისუფლება რომ უბრალოდ ბუტაფორია. აი ეს არის მათი ლექსიკა. გესმით? და ლოგიკა იმაში, რომ ესე იგი საქართველოს ერგოს ამ ფინანსური რესტრიქციის რაღაცა ნაწილი გაიძახიან, არასწორია, იმიტომ რომ ეს რუსების ხელში მოხვედრას ნიშნავს ამ ფულის პირდაპირ ყოველგვარი იმის გარეშეო რა. ანუ მათი ლოგიკით აი ესე აქ დახსნილი რა, ეს ყველა რენდის ბიულეტენებში ჩანს და არა მარტო რა. უკრაინელი ქართველები გაიძახიან ხმას არ მოიღებენ ამ ფინანსურ კონტრიბუციაზე მანამ სანამ ამ ნებართვას რუსებისგან არ მიიღებენ. როდესაც რუსეთი დაინახავს რომ ეს რესტრიქცია რეალურია, ფულის ამოღება და დახარჯვა წავიდა და ის ამ დახარჯვას ვერ შველის, გესმე, აი მაშინ წამოაყენებინებენ ქართველებს პრეტენზიას რომ ქართველების მეშვეობით მიიღონ რაღაც ფულიო. ანუ ჩვენ ინტელექტუალურ დემირეშს და პოლიტიკურ და რეპუტაციულ დემირეშს აკეთებენ გესმით ყველანაირად რა. ამიტომ
იმისთვის რომ ეს ტაქტიკა იყოს წარმატებული პირველი რიგის ამოცანა მაგათთვის არის არა მხოლოდ რეპუტაციული ზიანის მიყენება საქართველოს დღევანდელი ხელისუფლებისათვის და სინამდვილეში საქართველოსთვის არამედ საკითხის კარდინალურად გადაწყვეტა რომ ეს ხელისუფლება თუ წავიდა და მე ვიღაცა რომ მოვიდა იმან თუ გამოაცხადა პრეტენზია რომ ფაქტობრივად ეს შეუძლებელი გახდეს და ამის ყველაზე კაფიო მარკერად და შესაძლებლობად მიაჩნიან თუ ჩაშლიან საქართველოს ევრო გაერთიანებაში ინტეგრაციის კანდიდატის სტატუსს. გესმით? აი ეს იქნება გრძელვადიანი დარტყმა საქართველოს პოლიტიკური ხელისუფლებისადმი დასავლეთთან სერიოზული დაპირისპირების წინაპირობა, მისი დისკრედიტაცია რუსეთთან თანამშრომლობის კონტექსში და რასაკვირველია, შემდეგ კომპენსაციების საკითხი ჩამოიხსნება და ყველაფერი თამდევად. და ამ დროს კომპენსაციების საკითხი არის ძალიან სერიოზული პარამეტრული თვალსაზრისი და საქართველოსთან პატარა ქვეყნისთვის ასტრონომიული თანხებია. გესმით? თუ 500 მილიარდზე არა და ამბობენ რომ ჯამში 800-დან ტრილიონამდე შეიძლება აიყვანონ რუსეთის აი როდესაც ახლა საუბარი იმაზე რა ქვია რუსეთის ნავთობი და ის რო იყიდება გარკვეული დისკონტით რა ამას ხომ განვითარებადი ქვეყნები ხსნიან ამ მარჟას სინამდვილეში ეს ახლა პრიმიტიულად ნუ შევხედავთ ამას შიგნით საკმაოდ სერიოზული ის იდება რა ქვია რა ინშურენსებში ანუ დაზღვევაში და ტრეიდში პროცენტი რომელიც დასავლური ბანკების სასარგებლოდ უნდა წავიდეს ხანაერად არანაირი ინდურ კომპანიების საერთაშორისო ტრეიდში საზღვაო ტრეიდში ანუ ინშურენსი მაგათი არ გაჭრის, არამედ მაგათ მაგ ვარიანტში დასტურს არ მიცემს და ამიტომ იმისთვის რომ ეს თანხა მოხსნან, ამიტომ არის ესეთი კონფიგურაციები და 800 მილიარდიდან თუ რაზე შეიძლება ჩვენ პრეტენზია განვაცხადოთ და რაზე შეიძლება იყოს ვერიფიცირებული ეს პრეტენზია და როგორ მოვიგერიოთ უკრაინული ასე ვთქვათ ამ ზაკრული გეგმის შესაძლო განვითარება, აი ამაზე მე თქვენ გესაუბრები და ის არეკლამო პაუზის შემდეგ. საქართველოს სახელმწიფო პერსპექტივების ანალიზი ახალ გეოპოლიტიკურ რეალობაში. ქვეყნის სამომავლო რისკების განსჯა, გლობალური წესრიგის ტრანსფორმაცია, საშინაო და საგარეო პოლიტიკის გამოწვევები. ყოველ სამშაბათს მირიან მირიანაშვილის საავტორო გადაცემაში ახალი რეალობა. რადიო ჯორჯიან ტაიმსი სამი წლისა. მადლობა ანტობისთვის. ჩვენ თქვენთვის მუშაობთ და ვაკეთებთ იმას, რაც ვიცით. Radio Georgian Times-ის დღის ეთერის სპონსორია და მენეჯმენტი. Radio Georgian Times-ის სარეკლამო სამსახური 293-44-05. განსაკუთრებული შეთავაზება TBC-სგან. გააქვს ინოვაციური ბიზნეს იდეა. აიღე სტარტაპ სესხი 200,000 ლარამდე. ბიზნეს საქმიანობის გამოცდილების, უზრუნველყოფისა და თანამონაწილეობის გარეშე. ისარგებლე საშეღავათო პერიოდით 18 თვემდე. მეტი ინფორმაციისთვის ეწვიეთ TBC ბიზნესის ვებგვერდს tbcbusiness.gr. დასუფთავების პირველი პრემიუმ სერვისი თბილისში. ვულიკ თავაზობთ კომერციული ფართების დასუფთავებას, რემონტის შემდგომ დასუფთავებას და ქიმიურ წმენდას. რატომ ვოლი? ყავს გამოცდილი და კვალიფიციური გუნდი. მუშაობთ გერმანული ხარისხის პროფესიონალური აპარატურით. დაგვირეკეთ 5-6-281-281 ან გამოგვიძახეთ ვოლის აპლიკაციით მარტივად. ვოლი, შემოაბიჯე სისუფთავის კომფორტისა და ხარისხის განზომილებაში. მოდუსი ევროპული წარმოების კერამიკული ფილებისა და სააბაზანო ავეჯის მრავალფეროვანი არჩევანი. გვეწვიეთ მისამართზე თბილისი აგლაძის ქუჩა 51, კახეთის გზატკეცილი 65, ბათუმი პუშკინის 18, პუშკინის 13, გაგარინის 18. ტელეფონი 0322-206-0101. www.modus.com.gr. წლის მთავარი ღონისძიება, ყველაზე მასშტაბური სილამაზის ფესტივალი PSP-სგან, პრემიუმ ბრენდების გამოფენა და გაყიდვა, ექსკლუზიური ფასდაკლებები, მასტერკლასები, სპიკერები და შემეცნებითი აქტივობები. გელოდებით ექსპო ჯორჯიაში 23, 24 და 25 ივნისს. საერთაშორისო სტანდარტით შესრულებული ქართული სამთო საქმე. RMG. განვითარება განახლებაშია. კავკასიის ავტომარკეტი 2020 წელს კავკასიის ავტოიმპორტის მიერ შეიქმნა. ეს არის სივრცე, სადაც 5 ჰექტარზე 2500-მდე ავტომობილია განთავსებული.
კომპანია ავტოდილერებს თავაზობს უფასო პარკინგს, ავტომობილის რეალიზაციას, როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო ბაზარზე. ავტომობილის გადაფორმებისა და ყველა სხვა პროცედურისთვის ერთი ფანჯრის პრინციპის სიუცეს. კავკასიის ავტომარკეტის მისამართია თბილისი, წითელი ხიდი, 21 კილომეტრი. ტელეფონის ნომერი 03-2-205-1455. Radio Georgian Times is sareklamo samsakhuri 293-44-05. Radio Georgian Times samitslisa madloban dobistvis chven tkventvis mushaobt da vaketebt imas rats vitsit. Radio Georgian Times is dghis eteri sponsoria da menedjmenti. Sakartvelos sakhmtipo perspektivebis analizi akhal geopolitikur realobashi. Kveqnis samomavlo riskebis ganshcha. Globaluri tsesrigis transformatsia. საშინაო და საგარეო პოლიტიკის გამოწვევები ყოველ სამშაბათს მირიან მირიანაშვილის საავტორო გადაცემაში ახალი რეალობა. მოკლედ ვაგრძელებ იმ საკმაოდ აქტუალურ თემის მიმოხილვას. აქ ჩვენი ხელისუფლების საკმაოდ სერიოზული პოლიტიკური ტაქტიკის ხარვეზიც არის იმ კუთხით, რომ არ ხდება საქართველოს პრეტენზიების დეკლარირება რუსეთის წინააღმდეგ. აი ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში არის სრული ოპერატიული პაუზა და სრული სიჩუმე, და ეს გვიბრუნდება რა, იმიტომ რომ ამას რუსეთის რუსეთულ მეობად და რუსეთის დავალებით მოქმედებად გვითვლის უკრაინული მხარე, რომელიც ჩვენი დისკრედიტაციის და პოლიტიკური პრესტიჟის დამცრობის ძალიან სერიოზულ ოპერაციებს ახორციელებს, როგორც პოლიტიკურ ჭრილში, ისე უსაფრთხოების თვალსაზრისითაც რა. ეხლა რამდენად მნიშვნელოვან თანხაზეა საუბარი და როგორი დროის ლიმიტია შემცირებული იმისთვის, რომ ამაზე პრეტენზიები ჩამოვაყალიბოთ, ვერიფიცირებული და დრო არ დავკარგოთ და მატარებელი არ გაგვიქცეს რა. ჩვენ მარკერად გამოგვადგება მოლდავეთის მხარის პრეტენზიები, რომელიც თითქოს და შეთანხმებულია უკვე რა უკრაინელებთან. საუბარი არის სადღაც 10 მილიარდ დოლარზე რა. ეს სულ კულუარულად ხდება, რომ იცოდეთ რა გესმით, იმიტომ რომ აქ საუბარი არის კულუარულ დიპლომატიაზე რამდენიმე თვალსაზრისითაც, მათ შორის იმ თვალსაზრისითაც, რომ რუსიული გარკატის ფულის ბჭყალებში მომიტევით და სლენგური სიტყვა უნდა ახსენოთ, დაბომბვაც არის ნავარაუდევი, და ამის აი იმისგან ერთ-ერთი სერიოზული მდგენილი ამ საერთო თანხისა ეს არის, და ამის დროზე ადრე პრეზენტირება არ უნდათ, იმიტომ რომ რუსეთის შიდა პოლიტიკური რეალობის სერიოზული დესტრუქცია უნდათ მათ შორის ოლიგარქატის ხელითაც. ამიტომ პრეზენტირება გეგმებისა ამ ეტაპზე რასაკვირველია, მიზანშეწონილი არ არის აქ ეს პროცესი დასავლეთის მიერ და პირველ რიგში ამერიკელების მიერ მართული არის უკიდურესი და მაღალი რანგის კომპეტენციით. მაგრამ მოიაზრება ეს და უნდა ვიცოდეთ, და აი თუ მოლდავეთის ვერიფიცირებული ზარალი ეს არის 10 მილიარდი, რომელიც უნდა გადაიხადონ რა რუსული იმიდან, კეისიდან, საქართველოს ხო წარმოგიდგენეთ რამ ხელა უნდა იყოს? ეს ხო მინიმუმ ერთი, რა ვიცი მე, ხო მე ციფრები იმდენად დიდია, რომ უცნაურია ეხლა, და ხანდახან არც მიჯერება, რომ პრეტენზია გვაქვს ამდენზე გამოვაცხადოთ. მაგრამ ვინ დაიჯერებდა, რუსული თქმის არ იყოს ვდობრ მზდრავი, რომ 170-დან 190 მილიარდ დოლარამდე მიიღებდა უკრაინა დასავლეთის მხარდაჭერას? ვინმე, მათ შორის თითქმის 100-მდე თუ მეტი არა სამხედრო თვალსაზრისით, ვინმე დაიჯერებდა ამას, რომ უკრაინაში ჩაიტვირთებოდა ამხელა რესურსი? და რა კი ეს ფაქტია და მომხდარია, და ერთი ამდენი კიდე მოხდება მარტო, და ერთი წელიწადი კიდე რო გაიჭიმოს, ეს კიდე ერთი 200 მილიარდს აიღებს უკრაინა. გესმით, იქ რა კორუფციული მდგენელია ხო წარმოგიდგენიათ რა? და ამ 500 მილიარდის კომპენსატორულ თანხაზე, ანუ რომელსაც კონტრიბუცია უპრიანია უწოდოთ, რა ვნებათა ხელვა იქნება ხო წარმოგიდგენია? შესაბამისად საქართველო იქ არავის არ ჭირდება რა, არც დიდ არც პატარა წილში,
Da, și să vă misat angarișii unde gauzoron, ai să ghibriul, triet cu arauinarit, cu sacartelul unde am avut hotul, da, unde bine rus, sacartelul, amitom, am un ateberu, sacartelul, esari rusul irbilizali, san harzli, soft poveris, națili, gesmit, da, și să vă misat estanha, eha, rusul proiectis, ganitare bași, ceai deba pactiură, amitom, da, tanața ai, hohet, da, tra, putinis dau lebit, tanjaven, sacartelul, prodasaulur lideri. Că imisatui sorom, de gata magi sa care mei ori momente kide, velika dzuerjab nuri zamaș kebi daec o ambolo hanepși Ucraina, se sari pakti, gesmit da samkhret rusetis politikuri da samkhetro politikuri gakontrolebis ideebi momciptat khelakhla, rumelic 90-an celebis da sasqishi kondat. Shesabamisat sakartvelo evrokavshirshi, es nishnavs ro chrdilovit kavkasiaze politikuri zegavlenis tvalsazrisit, rumlis zegavlenis кейси магат ундат ро хелти гдонгесми да модераторობა ჩრდილოეთ კავკასიაში უკრაინულ რიტას დიახ ნუ გაგიკვირდებათ ესე გაზრდილი აქ თმადა არა და ევროკავშირში მყოფი საქართველოს მიერ ჩრდილოეთ კავკასიის მოდერაცია ავტომატურად მოხდება იმიტომ რომ ორიენტაცია ევროპისკენ გამავალი ხაზი საქართველოსზე იქნება და არა უკრაინას ჩრდილოეთ კავკასიელებს ასევე უნდათ ევროპაში ინტეგრაცია როგორ გონიათ არა ძალიან დიდ დოზებში და ეს გათაშჯერ უფრო კარგი იქნება მათთვის მარტივი ორგანიზაციული თვალსაზრისითაც და რეალიზების მიზნითაც საქართველოს გავლით გაიარო. ხო და აი ამ ყველაფერში ერთად საქართველო უკრაინის ხელისუფლებას კონკურენტად მოიაზრება და უნდა ჩახსნან მიშა სააკაშვილი კიდე ერთხელ ვიმეორებ ინსტრუმენტია არც მეტი არც ნაკლები უკრაინის ელიტისათვის. Amitom წაიყვანეს იქ მიშა სააკაშვილის პოლიტიკური გარემოცვა, რომელსაც ასევე ინსტრუმენტის სახით იყენებენ საქართველოს წინააღმდეგ. მაშინაც და მომავალშიც ესეთი გეგმები აქვს. Amitom თუ ჩვენ ამ გეგმების ჩაშლის ძალიან სერიოზული პოლიტიკური კეისი არ წამოვაყენეთ, ისინი ამ მიზანს მიაღწევენ, იმიტომ წინააღმდეგობა როცა არ ხდება პოლიტექნოლოგიაში, ეს არის აქსიომატური, როგორი შტერულიც და არა адекватურიც არ უნდა იყოს პოლიტიკური გეგმა თუ მას წინააღმდეგობა არ ხვდება ის ადრე თუ გვიან შედეგს დებს და ამ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ არანაირ წინააღმდეგობას არ უწევთ არც მიშა სააკაშვილთან მიმართებაში და არც საქართველოს იმ ზარალის დაკმაყოფილების кейსიდან ამოგდების კონტექსში არადა ძალიან მარტივად შეგვიძლია მთელი ეს გეგმა აწყობილია იმ ყალბ და შორს მყოფ ყოველგვარი რეალობისგან საკითხზე რომ თითქოს მიშა სააკაშვილი არის პროდასავლური ლიდერი და მიშა სააკაშვილი აქ იტანჯება იმის გამო რომ დასავლეთისკენ უნდა და პოსაბჭოთა სივრცის სერიოზული სეგმენტის წაღება. მაშინაც ვამბობდი და ეხაც ვამბობ ხომ მარტივად შეგიძლიათ მე ხელისუფლებას მინდა მიმართო ამ პრობლემის მოგვარებად გაასაჯაროთ რომ მიშა სააკაშვილის кейსი დაკოკეთ მიშა სააკაშვილის წინააღმდეგ საზოგადოების პროტესტი სასამართლო დონეს განსაჯეთ რა მისი საქმეები საგმირონი ბჭყალებში საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ ნაკეთები წყალკანალის მტრების ხელში გადაცემიდან დაწყებული რა ვიცი უამრავი 2008-ის кейსი როდესაც რუსებთან შეთანხმებით გააკეთა ის რაც გააკეთა რა ეს ქართველებს რო გუნიათ რომ მისთან პრეტენზია რო არის რომ ვითომ ომი და ომი არაფერი ომი არ დაუწყე მიშა სააკაშვილმა ყველაფერი გააკეთა რომ რუსეთის დაწყებული ომი საკუთარ თავზე გადმოეტანა პასუხისგებლობის ვარიანტში და მაქსიმალურად კომფორტულად მოეგო ვითომდაც ბჭყალებში ის ომი აი ამ ყოველგვარ კომპეტენციას მოკლებულ რუსეთის არმიას გესმით უამრავი რაღაცა შეიძლება პრეზენტირდეს მიშა სააკაშვილისა ძალიან საეჭვო და გამაქარწყლებელი მისი ვითომდაც პროდასავლურობის მაგრამ თავარი კრიშა მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოს ხელისუფლება იყო მიშა სააკაშვილის ნამოქმედარის გესმით და აიქ არის თავარი ბრალდება თუ ეს ადამიანი პრორუსია თქვენ რატო არ ცდილობთ მის გამომზეობას იმიტომ რომ ესე იგი რუსეთმა დაგავალა თო ესე იგი ხელის დაფარება აი ესეც ბრალდების სახით არის ამ ბრალდებებს თუ არ უპასუხეთ ეს ბრალდებები გადაგუდგავს გესმით მიშა სააკაშვილის кейსი არის გასასაჯაროვებელი და დღის სინათლეზე გამოსატანი და ყველა პრობლემა მოიხსნება ევროპარლამენტიდან დაწყებული და უკრაინის ხელისუფლების ყალბი აქტიურობით დამთავრებული ყველა ერთბაშად და მყისიერ
თორე ახლა დაგი გოგავენ ისევ აი ძველ სტილში როგორც იყო რა ეს ზელინსკი და ეს თეატრალური სახით რო დგას და ვითომ მიშა სააკაშვილის ბედი შეჭირვებული ადამიანის როლის პროფესიულად გათამაშებას რო ცდილობს. Тор რომელსაც უნდა გადაყვეს რა საქართველოს საკმაოდ სერიოზული კონტრიბუციული სეგმენტი და საქართველოს რეპუტაცია და ევროგაერთიანებაში ინტეგრაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რატო რისი გულისთვის. Модит ра ერთხელ და სამუდამოდ მიშა სააკაშვილის შიქთავსი გამოდგა თასპარეზზე და ამ თემაზე საუბარი დავასრულოთ. ეს მომენტალური და სტრაფი შედეგისკენ მიმავალი გზა არის, ამას გააკეთებდა ყველა. და თქვენს გევალდებულებათ რომ გააკეთოთ და ადრე თუ გვიან მოგიწევთ ამის გაკეთებაც. გესმით? პრობლემა იმაშია და ის რაც დაუძლეველია და ადრე თუ გვიან უნდა მოხდეს პოლიტოლოგიაში და პოლიტექნოლოგიაში ცნობილი ის არის, რა ქვია, რა თეზა რომ ის უნდა გააკეთო, რაც მაინც მოგიწევს. იმიტომ რომ შედეგი ყოველთვის ადრე გაკეთებული პროექტის შედეგის სახით უფრო მეტად ყალიბდება. ეხლა გადავიდეთ ჩვენ ასე ვთქვათ შემდეგ თემებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე ძალთა ბალანსს უკავშირდება ჩრდილოეთ კავკასიაში და ჩვენ პოლიტიკური და სამხედრო პოლიტიკური სტაბილურობას საქართველოსზე მაქვს საუბარი. ისე მე ძირითადად ვცდილობ ყველა ფაქტი მოვლენა პროცესი საქართველოს და მისი პოლიტიკური სამხედრო საფინანსო უსაფრთხოების ჭრილში და სტაბილურობის ჭრილში დავინახო და შევაფასო. ეხლა ჩვენ წინაზე საუბრობდით, გახსოვთ ვაგნერის თემასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანი საკითხები გავრჩიეთ და გახსოვთ რა რომ უბივატელური ჩვენთან სამწუხაროდ უბივატელური სოფხედულობის საინფორმაციო შიქთავსი აქ ამ ქვეყანას რაღაცა ფაქტი მოხდება უცმად, შედეგი დადგება, ერთ ხარეზე გადავლენ, მერე იმის საწინა მეორე მხარეზე, ანუ სიღრმისეული ანალიზი არ არის. ეხლა ვაგნერის თემა არათუ არ დამთავრდა, არამედ დაპაუზდა და საკმაოდ სერიოზულად უნდა იცოდეთ რა არის ვაგნერი და რა მოხდა აქ, აგესმით? აქ მოხდა რა, იცით? სინამდვილეში. აი თუ ჩავხედავთ რა ახლა რა და თქვენც გადახედეთ ხოლმე რა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა, როდესაც ჩემ ფაქტოლოგიას გადაამოწმებთ, იმიტომ რომ საქართველოს საინფორმაციო სივრცეში რახარუხი მიდის ციფრების, გესმით? და 99% ეს ციფრები არის ტყუილი და ჰაერიდან მოტანილი, რაც ენაზე მოადგებათ იმის ლაპარაკია რა. და იმათ კატეგორიაში რო არ გამიყვანოთ, მე გთხოვთ რომ საკმაოდ მოცემულობები, ფაქტოლოგია და ციფრები ჩემგან დეკლარირებული გადაამოწმეთ ხოლმე რა. არ არის აუცილებელი ყველა 1-2 და ეს მოგცემთ საშუალებას მეტი დარწმუნებით შემომხედოთ. ესე იგი ვაგნერის დაფინანსება, ვაგნერის და კონკორდის ორი ყველაზე ისეთი ლოკაცია ფინანსური მიმღები რა, რუსეთის ბიუჯეტიდან ბოლო 5-6 წლის მომიტევით ბოლო 5-6 წლის განმავლობაში დაახლოებით 850 მილიარდი რუბლი იყო თითეული. აი როცა 60-65 როცა იყო რა, ანუ 15-15 მილიარდი დოლარი, 30. დაახლოებით 30-35 მილიარდი დოლარი დაჭდა ვაგნერის кейსები აფრიკულ სახელმწიფოებში. სუდანიდან და ლიბიიდან დაწყებული, ჩადი, ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკა, უგანდა და ასე შემდეგ. ეს ბრილიანტების მაღაროები ტრუკებს ეძახიან, ქართულად როგორ თქვა არ ვიცი და ასე შემდეგ რა, ოქროს პილენძი, იშვიათი მეტალები. პლუს აქტიობა სირიაში. და ხელფასის და იმის სახით, რომელიც უკვე დაქირავებულ რეჟიმში ყოფილ ვაგნერის მებრძოლებს გადაეცათ სირიაში და უკრაინაში, კიდე ცალკე, ამ ჯამი და გარდასხვალა ყველაფრისა, ეს ბიზნეს кейსიც არის და ამ ინვესტიციების შემდეგ წლებში პრიგოჟინის საკმაოდ ისეთი რა საქმიანობის შედეგად სერიოზული გამოკვლევა მაქვს წაკითხული და შემიძლია გითხრათ, რომ საერთო შეფასება ვაგნერის კაპიტალიზაციის არის 75-დან 85 მილიარდ დოლარამდე. თელიეს кейსი თავისი ჯარიანად. ეს იყო პუტინის პირადი ჯარი, პირადი кейსი, პირადი ბიზნესი და ასე შემდეგ.
Prigojinmă, pactiurat, Putin se scăise, es biznesi ahi. Papatit am slingur situas. Es mohta, da saulitis, teledigi structure bis. Dahmare bitat. Pirvel etapze, helisuplebis, helși areba, rogurčans, navara udeviari, oda, ehla, chuen, ubralot, procesis nacil șivort. Prigojinmă, da imas vinț, mastanertat politicul alian și iho. Armoin doma rusetis damarchebis pasuhizgeblobis tavis tavze ageba imitor rusetchi politikuri tsentrebis dazianeba da moskovshi prigozhini shesloa gamoitsovda frontis chamoshlas rogorc mohta ra 917chi da es mere una dabraleboda mas da pasuhizgebloba rusetis damarchebis tavis tavze ara igo imitor gzelvadiani politikuri gegmebi ak gadabargda belorussiashi interesanti mogebuli asevi ari lukashenkots ikidan martavs tavis biznes imperias. Gamțoi puncte ma gergerobit și aceris sakmianuba, magram gațeva și aceris dară sakmian. Ima samus dat ma gamțoi ma puncte ma. Cuen mi vihet situație, rodesat Moscovtan, isini, ima ze upru ahlu mi vidnen, orger vidre ihne nakamde. Da uzar mazar baze psikete ben, me hla ubralu tak chartu biara ma hlu mi potosurate bizn. Vistac gnebot gamu momceret da mi gamu gigzonit potosurate bs mogilovshi uzar mazari poligonis, ra, romozec 10-12 atase adamiani unda gantavtes tavisi tekniki. Ese gi chven gvak, chven unda velodot meore raunds, qvela variantshi. Am contextul, ძალიან საინტერესო იყო მისი კადიროვთან დაპირისპირება, რომელიც როგორც ირკვევამ თლიანად აღმოჩნდა ყალბი, დაწყებული დელიმხანოვის დაჭრიდან, რომელიც ასევე ყალბი აღმოჩნდა, დამთავრებული იმისა, რომ უკვე ეს ბელგოროდში დაპირისპირება რომ მომხდარიყო, როდესაც პრიგოჟინი ბელგოროდში გადავიდა, მაშინ. Აი კადიროვი რომ გააგზავნა პუტინმა ასევე ბელგოროდში და რო გაირკვა რომ იქ ვითომ პირველ სავე დღეს რო დელიმხანოვი რო დაიჭრა ხო გახსოვთ და მე ეს დაპირისპირება რო ვეღარ შედგა რა იმის გამო რო სარდალი რო დაეჭრათ რა ეს აღმოჩნდა ყალბი და სახსალამათი დელიმხანოვი ამჟამად არის გროზნოში ისევე ყალბი აღმოჩნდა მეორე დაპირისპირების მცდელობა როდესაც უკვე როსტოვში უნდოდათ პრეზიდენტის აპარატს მას და პრიგოჟინს შორის რომ მომხდარიყო და პრიგოჟინი იქ შეეკავებინათ როსტომში და აწამოსულიყო იმაში რა ქვია რა მოსკოვისკენ რა იქ უბრალოდ როსტოვთან მიმისული კადიროვის ჯარი პროპკაში გაიჭედა რა ნუ ხო სასაცილოა უკვე ხო ხვდებით რა ანუ ამას უნდოდა რომ პრიგოჟინი ასე ვთქვათ წასულიყო მოსკოვში შეიძლება გარიგებაც იყო მასა და როგორც ამბობენ რა კადიროვ შორის ყოველ შემთხვევაში Putinis oreuli, ehla gamuchta Dagestanshi mkholot erti ramis gamo ra, unda vitsodit ra. Faktiurat saheze gvak is varianti ro Dagestnur elitas kokaven ehla Kadirovis tvalsazrisit. Gakhsot me upilot vitrinoebis gadanatsolebaze da Makhachkalis portidan muparvaze. Es etqoba Zolotovtan shetakhmebit iqo Putinis pirdapiri direktiva. Esegi chven erti rame გვაწყობს და ხელს გვიმართავს ჩრდილოეთ კავკასიაში რუსეთი უბრალოდ პრეზიდენტი ცდილობს რომ საპირწონე გაუკეთოს კადიროვს დაღესტნური სამხედრო შეერეგებული კონგლომერაციის მომწიფებით გესმით ეხლა იმან რასაკვირველია ჩეული ის ფანდი შემოაგდო რომ ვითომ არის ავად და ვითომ არის კვდება ეს მისი ცნობილი სტილია ხო და Nu vnachot ra, ehla uakhloes khanshi qovel shemtkhovashi saptkhem tsotakhnit gadaiara, imitorom ehla Kremlisgan sherisquli Kadirovi, Kremlski resursebi aranaeri ara ak, magram chrdlovet Kavkasiashi politikuri situatsiis daregulireba sheetsdeba ra. Ak operativuli pauza aravis arunda dartqmis kveshi mokhvedra, da aravis arunda samkhedro politikur dapirispirebashi shevides imaze upro adre vidre mozinaamdegebi daitslebian, gesmit? Qvelas unda ro qvelas sva mapatiet am sitqis tkmaze daaqarus ertmanits da titon kide mere brzolis velze dasqint fazashi gamochtnen, gesmit? Amitom ai am manevrebshi da politikur da samkhedro politikur diplomatiis kontekstshi unda ganvikhilot arsebuli vitareba. Qvelaze seriozuli markeri, romelis bolo periodshi gamoikveta Kadirovis Rostovisken mimavali voyajis etapze. Ik mimdebaret zalyan ukheshat ikcheodnen Kadirovelebi, imito ro nu ekhla daujzheloba igznes Rusetshi da ukhelisupluboba da pasukhis gautsemloba da nu ik armida ekhla ra, sakmaut seriozuli faktebi mokhta ra.
და ამის შემხედვარი და ზოგადად სამხედრო პოლიტიკური ვაკუუმის შემხედვარი ჩრდილოეთ კავკასიის კაზაკური და რუსული სოფლები და სტანიცები გადავიდნენ თვითშეერაღებაზე. ეს მასობრივი ფაქტია უკვე, გესმით? Ხო, და სამააბორონას და ტერაბარონას აკეთებენ კრასნოდარის და სტავროპოლის ხარიში. Ანუ იქ ყველა იარაღდება უკვე რა, გესმით? და სკიპისკენ მიდის საქმე, როდის ჩამოიშლება ეს ყველაფერი, იმაზე უფრო ადრე მოხდება ჩრდილოეთ კავკასიაში, იფეთქებს თუ სინამდვილეში იფეთქებს იმაზე ადრე სამხრეთ რუსეთში უკრაინის ფრონტის ჩამოშლის თვალსაზრისით? მე არ ვიცი, მაგრამ დაძაბულობა საკმაოდ სერიოზულად, ესე იგი, უახლოვდება მაქსიმალურ ნიშნულებს რა. ამიტომ ჩვენ საკმაოდ სერიოზული ივლისი და კიდე იმაზე უფრო დრამატული და სერიოზული აგვისტო გველის რა. და ეხლა თუ გავითვალისწინებთ იმას რა, ბოლო პერიოდში საკმაოდ სერიოზული ანალიტიკა შემოვიდა რუსეთის შიდა პოლიტიკურ რეალობასთან დაკავშირებით. Ну, საკმაოდ სერიოზული, მე ვფიქრობ, რომ CIA-ისგან წამოსული მასალა რუსეთში სამომრჩევლო ბაზის და მოსახლეობის, რეალური მოსახლეობის, ვერიფიცირებული რეალური მოსახლეობის შეფასების თვალსაზრისით. Და ამბობენ, რომ რუსეთში მოსახლეობა სინამდვილეში 140 კი არ არის, არამედ ისევე დაეცა, როგორც საქართველოში და უკრაინაში რა. ზოგიერთი შეფასებით ეს არის 100-115 მილიონი, ზოგიერთი ეს არის 90-95 მილიონი. პოლტარანინი მაგალითად, ყოფილი რუსეთის ვიცე-პრემიერი ამბობს, რომ 90 მილიონიც არ არის დღეს რუსეთში მოსახლეობა, გესმით? და ნუ ამ ჭრილში კიდე უფრო მნიშვნელოვანი და სათუ ხდება, თუ თურმე რატო იყო პუტინი, ასე ვთქვათ, ესე უკრაინის შემოერთების და იმის მოწყობა, რომ იმით ამ კონფლიქტით უნდოდა რა დამატებითი მოსახლეობის შეძენა და ალარმისტული გეგმები რატო ქონდა? Ну, ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ ამ ეს ბიულეტენი, მე პრობლემა რატომ აქვს? ეხლა ვამთავრებ და რა მინდა გითხრათ, ბიულეტენებს, რომელსაც მე ვიღებ და რომელსაც აბსოლუტურად უანგარო თქვენა გაწვით, ჯერ საკმაოდ ძვირადღირებულია, ამაში გარკვეული ძალები მეხმარებიან გარედან, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ პოლშაბად საღამოთი მომდის და სამშაბათ დილის და ვეღარ ვასწრებ ამ საინფორმაციო შიგთავსის ჩადებას ანონსში და რიგ შემთხვევებში კიდე თხრობისას. ამიტომ ძალიან დაძაბულ რეჟიმში მიწევს იმისთვის, რომ ის პრობლემა მოაგვაროთ, რომელიც საქართველოში არის ყველაზე მნიშვნელოვანი ინფორმაციული დეფიციტი. იმიტომ რომ უღრან ტყეში ცხოვრობს არა მარტო საქართველოს მოსახლეობა, არამედ პოლიტიკური ელიტაც, ხელისუფლების ოპოზიციას იმ საუბარდა. ეს ბევრჯერ ბოლო 30 წლის განმავლობაში დაგხვდა წინ ძალიან მძიმედ. და შედეგების თვალსაზრისით მომავალში კიდევ უფრო მძიმე кейსები გველოდება, თუ ინფორმატიული უზრუნველყოფა საქართველოს პოლიტიკური ელიტის არ გაიზარდა რიგით, ანუ 10-ჯერ რა, გესმით? და ნუ აი ამას ვცდილობ თქვენთან საუბრებში, ყოველ შემთხვევაში რა გამომდის თქვენი განსაზრდელია. კეთილი, ამაზე ჩვენი საუბარი დღევანდელი შეიძლება დასრულებულად ჩავთვალოთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მომავალ სამშაბათამდე.